ერთიანი ნაციონალური მოძრაობის დელეგაცია ამერიკის შეერთებულ შტატებში ვიზიტს განაგრძობს. დღეს პარტიის ლიდერები კონგრესმენ ჯო უილსონს შეხვდნენ. ასევე შეხვედრები გამართეს შტატების კონგრესსა და სენატში. ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარის თინა ბუკუჩავას თქმით, ივანიშვილისგან განსხვავებით მათი მიზანია საქართველოს არ დარჩეს ამერიკული დღის წესრიგის მიღმა. პარტიის გენერალური მდივნის პეტრე ცისკარიშვილის თქმით კი, მეგობარ აქ ოცნების წინააღმდეგობის მიუხედავად სენატი მიიღებს და პრეზიდენტი ტრამპი ხელს მოაწერს. თვითმარქვია რეჟიმს გონია რომ 28 ნოემბერს, როდესაც კობახიძემ გააკეთა განცხადება ევროინტეგრაციის შეჩერებასთან დაკავშირებით, ეს შეერთებულ შტატებს გამორჩა, ან ამას ყურადღება არ მიაქცია და მათ შეუძლიათ აღადგინონ ურთიერთობები, გააგრძელონ პარტნიორობა, მეგობრობა ამერიკასთან, შეერთებულ შტატებთან, რაც თავისთავად არის აბსურდი და წარმოუდგენელი რეალობა, იმიტომ რომ ევროპა, ევროკავშირი და შეერთებული შტატები არის ერთიანი ფასეულობითი სივრცის ნაწილი. შესაბამისად, როდესაც შეწყვიტა ევროპასთან ურთიერთობა და აღარ გინდა ინტეგრაციის პროცესის გაგრძელება, ეს ნიშნავს, რომ შეწყვიტე ამერიკასთანაც და აქედან გამომდინარე ის წერილები, რასაც წერენ, ის მცდელობები, რაზეც ხარჯავს ოცნების რეჟიმი ძალისხმევას, არის ყველაფერი ფუჭი, მეგობარი აქტი, რა თქმა უნდა, იქნება მიღებული. ვაგრძელებთ შეხვედრებს ვაშინგტონში, კონგრესის და სენატის გარდა ასევე შევხვდით უმაღლეს დონეზე ანალიტიკური ცენტრის წარმომადგენლებს, სადაც ხშირად იქმნება ასევე ამერიკული პოლიტიკა, ასევე გვაქვს შეხვედრა სახელმწიფო დეპარტამენტში, მაშინ როდესაც ივანიშვილის რეჟიმი ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ საქართველო მოიხსნა საერთაშორისო დღის წესრიგიდან და ამერიკული დღის წესრიგიდან და ქვეყანა მოხდეს საერთაშორისო იზოლაციაში, ჩვენ ძალისხმევას არ ვიშურებთ იმისთვის, რომ საქართველო იყოს კვლავ საერთაშორისო დღის წესრიგში, იყოს ამერიკულ დღის წესრიგში, როგორც ყველაზე დიდი და მძლავრი ეკონომიკა, სახელმწიფო, რომელთანაც ურთიერთობას ძალიან დიდი სარგებელი შეუძლია რომ მოიტანოს საქართველოს თითოეული მოქალაქისთვის, როგორც არის უვიზო მიმოსვლა, როგორც არის დამატებითი ინვესტიციები, როგორც არის დამატებით სამუშაო ადგილების შესაბამისად, როგორც არის თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულება.